თავი 22. მაშინ დაიბარა ესომ რეუბენელები, გადელები და მენაშესტოს ნახევარი. 19. თქვენ ასრულებდით ყველაფერს, რასაც მოსე უფლის მორჩილი გიბრძანებდათ. მეც ყურს მიგდებდით ყველაფერში, რასაც გიბრძანებდით. არ მიგიტოებიათ თქვენი ძმები მრავალი ხნის მანძილზე დღემდე. ასრულებდით სამსახურს უფლის თქვენი ღმერთის ნაბრძანებს. ახლა კი დაასვენა უფალმა თქვენმა ღმერთმა თქვენი ძმები, როგორც ნათქვამი ქონდა მათთვის. ახლა გაბრუნდით და წადით თქვენ თქვენს კარვებში, თქვენს კუთვნილ მიწაზე, რომელიც მოუცია თქვენთვის მოსეს უფლის მორჩილს იორდანეს გაღმა. ოღონდ ბეჯითაც შეასრულეთ მცნება და რჯული, რომელიც გიბრძანათ მოსემ უფლის მორჩილმა, რომ გიყვარდეთ უფალი თქვენი ღმერთი, იაროთ მის გზაზე, დაიცვათ მისი ნაბრძანები, მიეწებოთ მას და ემსახუროთ მთელი თქვენი გულითა და მთელი თქვენი სულით. დალოცა ისინი იესომ და გაისტუმრა. ისინიც წავიდნენ თავთავიანთ კარვებში. მენაშეშტოს ნახევრისთვის ბაშანში ჰქონდა მოსეს მიცემული სამკვიდრო. მეორე ნახევარს იესომ მისცა მათი ძმების გვერდით იორდანეს გაღმა, დასავლეთით. ისინიც დალოცა იესომ, როცა თავთავიანთ კარვებში ისტუმრებდა მათ. ასე 19. დიდი ქონებით ბრუნდებით თქვენ თქვენს კარვებში, დიდძალი პირუტყვით, ოქრო ვერცხლით, სპილენძით, რკინით, დიდძალი სამოსელით. გაუნაწილეთ მტრისგან აღებული ნადავლი თქვენს ძმებს. გაბრუნდნენ რეუბენიანები, გადიანები და მენაშეს ნახევარიშდო ისრაელიანთაგან სილუამიდან. ქანაანის ქვეყანაში რომ არის და წავიდნენ გალაადის ქვეყანაში, თავიანთ წილხვედრილ ქვეყანაში, სადაც უნდა დასახლებულიყვნენ უფლის ბრძანებით, მოსემ რომ ამცნო მათ. მიადგნენ იორდანეს სანახებს ქანაანის ქვეყანაში და ააშენეს იქ. რეუბენიანებმა, გადიანებმა და მენაშეშტოს ნახევარმა სამსხვერპლო იორდანესთან დიდი სამსხვერპლო გამოსაჩენად. გაიგეს ისრაელიანებმა და თქვეს. აჰა, რეუბენიანებმა, გადიანებმა და მენაშეს ნახევარმა შტომ ააშენეს სამსხვერპლო ქანაანის ქვეყანაში, იორდანეს სანახებში ისრაელიანთა მხარეს. გაიგეს ისრაელიანებმა და შეიკრიბა ისრაელიანთა მთელი საზოგადოება სილუამში მათ წინააღმდეგ გასალაშქრებლად. გააგზავნეს ისრაელიანებმა რეუბენიანებთან, გადიანებთან და მენაშეს შტოს ნახევართან გალაადის მხარეში ფინხას ელიაზარის ძე მღვდელი. გააყოლეს 10 თავკაცი, თითო თავკაცი თითო საგვარეულოზე ისრაელის შტოდან. საგვარეულოს თითეული თავკაცი ისრაელის 1000-ეულის უფროსი იყო. მივიდნენ რეუბენიანებთან, გადიანებთან და მენაშეს შტოს ნახევართან გალაადის მხარეში და ასე ელაპარაკნენ მათ. ასე ამბობს უფლის მთელი საზოგადოება. რატომე მტყუნეთ ისრაელის ღმერთ ზურგი რომ შეაქციეთ დღეს უფალს და სამსხვერპლო აიშენეთ უფლის გასაჯავრებლად. განაარკმარო და ჩვენთვის ფეღორის დანაშაული, რისგანაც დღემდე ვერ გამწმენდილვართ და რომ აზარალებს უფლის საზოგადოებას. ზურგი შეგიქცევიათ დღეს უფლისათვის, აჯავრებთ დღეს უფალს რომ ხვალ რისხვა დაატეხოს ისრაელის მთელ საზოგადოებას. თუ უწმინდური გონიათ თქვენი კუთვნილი მიწა, გადადით უფლის კუთვნილ მიწაზე, სადაც უფლის სავანი ასვენია. ჩვენ შორის დაისაკუთრეთ სამკვიდრო, ოღონდ უფალს ნუ გააჯავრებთ. ნურთ ჩვენს გაგვაჯავრებთ იმით, რომ უფლის ჩვენი ღმერთის სამსხვერპლოს გარდა სხვა სამსხვერპლოს იშენებთ. განა აქან ზარახის ძიარი ყო დარისხებულს რომ შეჰპედა, მაგრამ რისხვა ისრაელის მთელ საზოგადოებას დაატყვა თავს. მარტო ის კი არ მომკვდარა მისი დანაშაულის გამო. იუგეს რეუბენიანებმა, გადიანებმა და მენაშეშტოს ნახევარმა და ელაპარაკნენ ისრაელის 1000-ეულთა თავკაცებს. ღმერთების ღმერთმა უფალმა უწყის და ისრაელმაც უწყოდეს. დღესვე დავიღუპოთ თუ უფლის გასაჯავრებლად და მის საღალატოდ მოქცეულიყავით ასე. თუ სამსხვერპლო უფლისათვის ზურგის შესაქცევად აგვეშენებიოს, აღსავლენისათვის საწყნო თუ სამადლობელი მსხვერპლისათვის თავად უფალი იყოს განკითხავენ. თუ თავის დასაზღვევად არ მოქცეულიყავით ასე, რომ ხვალ თქვენ შვილებს არ ეთქვათ ჩვენი შვილებისთვის, რა საქმე გაქვთო უფალთან, ისრაელის ღმერთთან? საზღვრად იორდანე დაგიდოთ უფალმა ჩვენსა და თქვენ შორის, რეუბენიანებო და გადიანებო. არა გაქვთო წილი უფალში. აუკრძალავენ თქვენი შვილები ჩვენ შვილებს უფლისადმი მოწიწებას. ვიფიქრეთ, ავიშენებთ სამსხვერპლოს არა აღსავლენისათვის და საკლავისთვის, არამედ იმისათვის, რომ მოწმე იყოს ჩვენსა და თქვენ შორის, ჩვენს მომავალ თაობებს შორის,
რომ ჩვენც ვემსახურებოდით უფალს, ჩვენი აღსავლენით, საკლავით და სამადლობელით, რომ არ უთხრან ხვალ თქვენმა შვილებმა, ჩვენ შვილებს წილი არ გაქვთო უფალში. ვიფიქრეთ, როცა ასე გვეტყვიან ჩვენ და ჩვენ შემდგომ თაობას მიუგებთ, აჰა უფლის სამსხვერპლო, რომელიც ჩვენმა მამა პაპამა აშენა, არა აღსავლენისათვის და საკლავისთვის, არამედ რათა მოწმე ყოფილიყო იგი ჩვენსა და თქვენ შორის. როგორ ვიზამდით, რომ უფალი გაგვეჯავრებინა და ზურგი შეგვექცია დღეიდან მისთვის, რომ სამსხვერპლო აგვეშენებინა აღსავლენისთვის, ზღვენისათვის და საკლავისთვის გარდა უფლის, ჩვენი ღმერთის სამსხვერპლოსი მისი სავანის წინ რომ დგას. გაიგონეს და მოიწონეს ფინხას მღვდელმა, საზოგადოების თავკაცებმა და ისრაელის ათასეულთა მეთაურებმა მას რომ ახლდნენ რეუბენიანთა, გადიანელთა და მენაშიანთა ნათქვამი სიტყვები. უთხრა ფინხას ელიაზარის ძე მღვდელმა რეუბენიანებს, გადიანებს და მენაშიანებს: დღეს გავიგეთ, რომ ჩვენ შორისაა უფალი, რომ არ გიმტყუნებიათ უფლისათვის. თქვენი ხსენით ისრაელი უფლის ხელიდან. გაბრუნდნენ ფინხას ელიაზარის ძე მღვდელი და თავკაცები რეუბენიანთაგან და გადიანთაგან, გალაადის ქვეყნიდან, ქანაანის ქვეყნისაკენ და მოუტანეს ამბავი ისრაელიანებს. მოიწონეს ეს ამბავი ისრაელიანებმა და აკურთხეს ისრაელიანებმა ღმერთი: აღარ უფიქრიათ მათზე გალაშქრება და იმ ქვეყნის გაპარტახება, სადაც რეუბენიანები და გადიანები ცხოვრობდნენ. უწოდეს რეუბენიანებმა და გადიანებმა ამ სამსხვერპლოს ყედი, მოწმე, რადგან მოწმე არისო იგი ჩვენ შორის, რომ ღმერთია უფალი.